მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. ეს ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. დღეს გვექნება გათამაშების გამარჯვებულის გამოვლინება, ასე ვთქვათ, რენდომაიზერით და ვნახოთ ვინ მოიგებს 33 დოლარიან ვაუჩერს. სანამ აქამდე გადავალთ, გეტყვით რომ პრომოკოდი საიტზე არის ZERONO და თუ დაადეპოზიტებთ ამ პრომოკოდით, ამას რო გაააქტიურებთ, დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება ამ 33 დოლარიან ვაუჩერის გარდა სამი სკინის, რომელიც დეპოზიტი, ჩემი. დეპოზიტია მოკლედ საჭირო 5 დოლარი მინიმუმი და აი ამ სამი დანის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას რენდომად. ანუ ეხლა რო დაადეპოზიტოთ, შეიძლება ესეთი 800 დოლარიანი დანა მოიგოთ, ან 400-იანი, ან მეორე 400-იანი. თან ამას ცეცხლი და მალე გათამაშდება. ამათაც უკვე ბევრი მონაწილე ყავთ და ესენიც მალე გათამაშდებიან. წარმატებებს გისურვებთ. ეხლა მოდი ვაუჩერი გავათამაშოთ და მერე გავხსნათ უკვე ქეისები და ასე შემდეგ, მაგრამ სანამ აქამდე გადავალთ, ორი სიტყვით კიდე გეტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან შემოიტანოთ და გაყიდოთ და გააქეშოთ, ან უბრალოდ შეიძინოთ სკინები. ან გაყიდოთ, რავი, ყველაფერია და ტრეიდზე გვაქვს პრომოკოდ ზერონოზე 35%-იანი ბონუსი. ხო, ეს მოდი გავთიშოთ, ეხა უკვე აქ ავირჩიოთ, აი აქ ყველაფერი უკვე მონიშნული მაქვს ამ ვიდეოზე, ვიდეოს ლინკი, რომ ერთი კაცი უნდა ამოვიდეს, რენდომ, კი არა ფილტრი დუბლი, ანუ ვისაც ორი კომენტარი გექნებოდა წერილი ვერ მოიგებთ, რა თქმა უნდა. ახალი ისენიც წავშალე, გადავყევი კომენტარებს, ვიწვალე, დიახ და მოდი ვნახოთ ამ იღბლიანის სახელი. ცოტნე გეო, მშვენიერი. აი ესეთი კომენტარი ქონდა. მოგესალმებით მეგობრებო. ცოტნეს, რომელსაც მე მაინც გადავამოწმებ, ხო არ გამომრჩა ახალი აკაუნთი, ხო არა? არა, ეს ახალი აკაუნთი ნამდვილად არ არის, მახსოვს ეს აკაუნთი. კარგი, ცოტნე გილოცავ, ეხა მე დაგირეპლაიებ. აი ესე. კაი, ცოტნე მოიგო მომდევნო ვაუჩერი. რამოდენიმე ვიდეოს მერე ისე გვექნება ეს გათამაშება და გისურვებთ წარმატებებს. კიდევ ერთხელ ულოცავ ცოტნეს. აქ უკვე ყველაფერი ნათქვამი გვაქვს, გათამაშება გვაქვს აქ, რა თქმა უნდა, პრომოკოდი ზერონო არ დაგავიწყდეთ. აუცილებლად პრომოკოდის გამოყენება თუ გინდათ, რომ აი ამ სამი სკინის გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა. იმედია შემდეგ ვიდეოზე რომელიმე გათამაშდება უკვე. კაი, წამოდი ახლა გავხსნათ ქეისები, მაგრამ სანამ ქეისებს გავხსნათ, ბეთლი ხო არ გავაკეთო ერთი. ჰა? დავა ერთი ბეთლი გავაკეთოთ იაფიანი ქეისების. მაქსიმუმ, აჰა, 15 დოლარამდე ქეისები ჩავსვათ. კაი, არა, 20-მდე იყოს, მიცადე? აი ესე. კაი, ეს ძალიან იაფიანები არ გვინდა. აი ორი დოლარიდან სადღაც რა. აი, აქედან. USP და Glock case იყოს, ეს იყოს, ეს იყოს, ესეც იყოს. ეს და ეს იყოს. ო, ეს აგერ ახალია რაღაც, ესეც ჩავსვათ. M4-ც იყოს. ეს ორი იყოს. ეს და ეს იყოს. რამდენზე ვართ? ავალთ. ეს იყოს. ესეც იყოს. რაღაცა ბევრი ქეისი გვაქვს, ხო? მოდი 10 დოლარის ფარგლებში გავაკეთოთ, 10 დოლარის ძვირი აღარ ჩავსვათ. ნუ ესენი იუთუბერები კი არა და მოთამაშეები არიან. აი ეს. თორე კიდე ბევრი გამოგვივა. რამდენი ქეისია? ბევრი ქეისია და მოდი შევაბეროთ ეგრევე. 91 დოლარისა, როგორც ხედავთ, ორი დოლარიდან 10 დოლარამდე რა ქეისებიც იყო, ეგენი ჩავსვი. რამდენია არ ვიცი, მაგრამ 90 დოლარისაა და ბევრია. აბა თუ გაუვარდება ამ იაფიან ქეისებში რამე. ისე რომ 91 დოლარი გავაორმაგოთ მაინც ყოველ შემთხვევაში.. ნუ ამ დავლებში მთლად იმედი არ მქონდა არაფრის, მაგრამ ცოტა აი ზედა ფასებში ცოტა უკვე უნდა იყოს რაღაცეები. ოპა, რა 5 და 3 დოლარი. ამ შემთხვევაში ვიგებ 10 დოლარს, 10 დოლარით დაახლოებით. აი აქედან მოყოლებული რაღაცები უნდა დაყარო უკვე. მიდი რა. 2 8. გვეწევა. 1 5 გვეწევა ისევ. აა, დაჟე ცენტებით უსწრებთ ხალხო. ნუ ეს ერთნაირებია. მიდი ამ სამ კეისში. დავგვიდე რამე. 1 1. წავაგეთ. უეჭველი წავაგეთ. აქ აღარ დაგვიდებს არაფერს ჩვენ უფრო ძვირიანს. ვაიმე სად მოვიგე? მაგრამ რამდენი 121 დოლარი წამოვიღე. შენი დედა ცვატირე, რა ტყუილა ვიწვალე. წავედით კეისები გავხსნათ. აქ რა ხდება ერთწამი კეის ბეთლში 3000. კაი, მოდი აბა ერთი ეს კეისი გავხსნათ ერთი. სამი ცალი, ესე, სწრაფი. 88 დოლარი დააღდო, გამოვიდა. ეს ორი ცალი. ეს რა ღირს? ან ესეც რა ღირს? 157 დოლარი. მშვენიერი. <laughs> კარგი, შემდეგ ჩვენი კეისი იქნება ეს ორი ცალი. იქით აუ, ეს კაი ხარისხი იყოს ოღონდ. 100 100. ო, ნუ ცუდია. კაი, მოდი აბა ლუნარი 2. ესეც ცუდია. ნიუ რას ეწერა? ეს რატოა ნიუ? სულ ნიუ რანაირად არის ეს? სულ ესენი სულ ნიუ რანაირადაა. აქაც ვერაფერი ვერ დავაგდეთ, როგორც ხედავთ. ეს რატო ღირს 71 დოლარი, არ ვიცი. კარგი, ჩემი ლაქშერი აბა ვნახოთ, ორი ცალი. არ გადავა იქით? იქით ჯობდა რომ გადასულიყო მე მგონი. 113 დოლარი მხოლოდ და მხოლოდ. მოდი ესეც გავხსნათ ბარემ. იქნებ უარდება ერთხელ. ეხა გადადი ხო აქეთ მიდი. და 226 დოლარი გვაქვს, რა გავხსნა 226 დოლარით? მოდი ეს გავხსნათ, იქნებ აგდებს. დააგდე რამე. ჩამაპროფიტე. გადადი ხელთათმანებზე ჯობია. 175 ღირს ეს ხელთათმანი? 210 ღირს. მშვენიერი. და ერთი 50 დოლარიანი კეისიც გავხსნათ, რომელი ოღონდ ეს თუ ეს? ამ სამში ანარქი გავხსნათ, დავაი მოდი. მშვენიერი. აბა მოდი ახლა ესეც 13 დოლარი. აბა წავედით აპგრეიდში ახლა. ორი გვერდი გვაქვს. მოდი 2x-ით მარჯვენა მხარე დავიწყოთ. მარჯვენა მხარემ გაამართლა პირველი. კაი, მე წინა მხარეს მარცხენა შევგეგნე, მაგრამ სულ მარჯვენა ვაკეთებ, ხო? ეს უნდა იყოს 1.5x-ში მარცხნივ. ჩადი, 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 ცოტაც უნდა ჩახვიდე. კიდე მარჯვენ დააგრო. ხო. რამდენი დაგვრჩა ჩვენ სულ? ჩვენ სულ დაგვრჩა 900 დოლარი, 2x. არა, 2x არა, 2000. მარცხნივ არა დააგდოს ხალხო, ან ორჯერ დააგდო აქ. ეს რო დავაპგრეიდო, ხა მე იქნება პროფიტი, ხო? ლოგიკურად რომ მივყვეთ. დავაგდეთ. დავაგდეთ, ეს აღარ გადავა, სწრაფად რო იწყებს, დანაშ აქ დაგდებს. აი ესე პროფიტით დღევანდელი ვიდეო ჩვენ დავამთავრეთ და 2000 დოლარიანი ხელთათმანები მოვიგეთ. მშვენიერი. დაალაიქეთ ახლა თქვენ აუცილებლად ეს ვიდეო, ვულოცავ ცოტნეს, ხო ცოტნე ხო იმის კი ბატონო. 33 დოლარიან ვაუჩერს გადავცემ აუცილებლად რო დამიკავშირდება. ხო და რავი, პრომოკოდი ZeroNo არის საიტზე. აი აქ უნდა ჩაწეროთ ZeroNo. და ამას რო გააქტიურებთ, დეპოზიტზე დაგერთება 10%, 50 ცენტს გაჩუქებთ მის მპროვლად იქნებით და ასევე გათამაშებაშიც მიიღებთ მონაწილეობას დეპოზიტის დროს რენდომად შეიძლება მოიგოთ აი ესეთი სკინები. გისურვებთ წარმატებებს და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.